მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია ღამის კომუნიკატორი ელენა მარგულაშვილთან და ვახო ფიჩიასთან ერთად. გამარჯობა, მოგესალმებით. აქვე წარმოდგინოთ, მოდი სტუმარი, თემო პირველია გახლავთ ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის, განსართობები მართულების ხელმძღვანელი, რეჟისორი, ფოტოგრაფი, მუსიკოსი, რა ვიცი, ლეგენდა კაცი. Და რაც თავარია, ერთ-ერთი ავტორი, რეჟისორი საიმიჯო კლიპისა, რომელთაც ლანგ ჯორჯია ბოლიტას და ნიკა კოჩაროვი გაემგზავრება ევროვიზიას. და ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ სულ ცოტა ხანში, მანამდე შენთვისაც საინტერესო იქნება იმ თემებსაც მოკლედ ვიტყვით, რაზეც იქნება დღეს კომუნიკატორში საუბარი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ შემოგვიერთდება ბატონი ზურაბ ბერეჟიანი, რომელიც ლაკულას უნივერსიტეტის ფიზიკის პროფესორი გახლავთ. Да, ჩვენ სასოს ასევე ლაბორატორიის თანამშრომელი. ვისაუბრებთ გრავიტაციულ ტალღებზე, ამ უდიდეს აღმოჩენაზე, თუ რა პერსპექტივებს ხსნის ეს ზოგადად კოსმოსისთვის და ადამიანის ცნობიერებისთვის და ადამიანის განვითარებისთვის და ჩვენ არ გქონია შესაძლებლობა რომ ეთერში ამ თემაზე გვესაუბრავთ ხლათ და დღეს პირველად გვექნება ამის შესაძლებლობა. და გადაცემის დასასრულს ჩვენ შემოგვიერთდება სტუმარი გიაიც გვერაძე, რომელიც გახლავთ უცხოეთში მოღვაწე არტისტი, თუ გახსოვთ თებერვალში ჩვენ გქონდა მასთან Skype-ით საუბარი. საუბრობთ აკადემიის პრობლემებზე და დღეს ამ თემებზეც ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა თანამედროვე ხელოვნების განვითარების პერსპექტივებზეც, ასე რომ გვიყურეთ და თემა ძალიან დიდი ბოდიში და მოდი დავიწყოთ თავარ თემაზე საუბარი, რასაც მაყურებელი ელოდება. ელოდება ამ კლიპს. დავიწყოთ იდეის შესახებ, როგორც ვიცი, რამდენიმე რეჟისორმა მიიღო მონაწილეობა ამ კლიპის გადაღებაში. საიდან წამოვიდა იდეა და კონცეფცია, როგორ ჩამოყალიბდა? იდეა ბევრი იდეა იყო და მოსაზრება ამ სიმღერის ვიდეოსთვის, რომ ესე გადავწყვიტეთ, რომ რამდენიმე რეჟისორს გააკეთებინა, თავიდან უფრო მეტი იყო ჩართული, სცენარები შევარჩიეთ ჯერ, მაგრამ მე გადავიღეთ ყველა არა, მოკლედ. ისეც მოხდა, რომ რაღაცა ნაწილი გადავიღეთ ბერლინში, მაგრამ არ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ რაც დარჩა იმისგან იმდენად განსხვავებული აღმოჩნდა დოკუმენტურ მანერაში, რომ შეველიეთ და დავტოვეთ. თემა რა მინდა კითხო, რა როლს ასრულებს ზოგადად ეს კლიპი ევროვიზიის კონკურსში? საიმიჯო კლიპს რა მნიშვნელობა აქვს? ეს ევროვიზიის გვერდზე იდება, ადამიანები ნახულობენ ამას, საერთაშორისო რაღაცის აქვს და ძირითადად მაინც საქართველოში რჩება ეს კლიპი. არა, რა თქმა უნდა, დღეს როგორც კი გავა ახლა ჩვენს ეთერში, დაიდება ავტომატურად ევროვიზიის მთავარ ვებზე და ტრიალებს სხვადასხვა ქვეყნის ტელევიზიებში ეს ვიდეო. Ну, იგივე ფუნქცია აქვს ნებისმიერ მუსიკალურ ვიდეოს, რომ გაისონ უფრო არტისტები და რაღაცა ვიზუალური მხარე დაეხმაროს მუსიკის აღსაქმნელად. ხო და არც თუ ძირია თქვა, წვლილი თქვა ვიზუალური მხარის შემდეგ ამ სიმღერის გამარჯვებაში ან არ გამარჯვებაში, ესეც ან დაეხმარება, ან პირიქით. ხო, ან პირიქით. თავად როგორ აფასებ შედეგს, რომელიც მიიღეთ? თქვენ რამდენად რთული იყო თქვა იმ იდეის განხორციელება, რაც ფურცელზე გეწერათ? რთული იყო, მით უმეტეს უცე რამდენიმე ადამიანი იყო ჩართული, მაგრამ ვიტყვი რომ გამოვიდა, კარგი ვიდეო გამოვიდა. ანუ თემომ ეზუგბაიამ, იგივე წიმამ, იგივე ვინდამ გადაიღო სტუდიაში, მე ჩვენს, ანუ იდეა იყო ნიკასი, უფრო ზუსტად გონდრის იდეა იყო. ნიკას მოეწონა, მე აღმოჩნდა რომ გონდრი, მიშელ გონდრი ლაპარაკი. მეც მეგობრობ და ამ მიმართულებით წავედით, მოკლედ. ამ მიმართულებით გავაკეთეთ Science of Sleep რომ არის ფილმი, იქ არის რაღაც ოთახი, სტუდია და გონდრისეულ ესთეტიკაში და ჩვენს რაღაც მე დავამოტეთ ჩვენი უფრო ვითომ კოსმოსური ხომალდია, ვითომ შეშლილი პროფესორის ლაბორატორია და იქ თავისი პერსონაჟები იყავს და ეს ორი რეჟისორის ნამუშევარი ანუ კარგად შეერწყა ერთმანეთს. შემდეგ ნესტან სინჯიკაშვილმა გაათენა 3 თუ 4 ღამე, მონტაჟი ისე არ გამოდის. ღამე თუ არ გაათენე და თვალები თუ არ გადმოყარე, ისე არ არაფას. და მივიღეთ ეს ვიდეო. გათვლა, უნდა კითხო ესეთ რაღაც, გათვლა აი ევრო დაისვა ესეთი კითხვა, რომ ამ კლიპს ვიღებთ ევროვიზიისთვის, მოდი ისე გავაკეთოთ, რომ იქნებ აი მოვარგოთ მაყურებელს, იქაურ მაყურებელს მოეწონება, არ მოეწონება, თუ აბსოლუტურად აი თავისუფალი იმპროვიზაცია იყო და თქვენი არ შეგიძლიათ თავი. მე მგონი როგორც სიმღერა და საერთოდ ჩემი აზრით ევროვიზია ძალიან არაპროგნოზირებადი კონკურსია, ვერ იტყვი რომ აი ეს ევროვიზიის არის და წელს შეიძლება ისეთ მომენტს გამოიმარჯვოს, რომ საერთოდ არ ქვია არანაირი ევროვიზიის ესთეტიკა ამას. ამიტომ ნიკა აკეთებს და ჯგუფი ლოლიტას თავის მუსიკას აკეთებენ, თავისი მუსიკა მიაქვს და ვიდეოც, ანუ რაც ამ მუსიკას მოუხდებოდა ის არის. საავტორი. Ну, თუნდაც იგინან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი ნიკა არის, ანუ რეჟისორი ერთ-ერთი და მოდი ჩავთვლით დანარჩენი რეჟისორები Skype-ით, ნიკა კოჩაროვი და მეორე რეჟისორი თემურ ეზიხბაია. მოგესალმები, გამარჯობა. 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 გამოჩნდეს ეს ხალხი, შეიძლება? გესმით ხო ჩვენი? ჩვენ კი.
პირველ რიგში გილოცავთ, რომ დაასრულეთ მუშაობა კლიპზე და იგივე კითხვით გადმოდივარ თქვენთან, ამდენად მაყოფილი ხართ შედეგით და როგორი იყო თემურის მონაწილეობა ამ ხრივ. აბა რომელი თემური? რომელი თემურის და რომელი ეკრანზე ჩანდა? აა რა კითხვა იყო უკაცრავად? როგორი მაყოფილი ხართ შედეგით, რაც მიიღეთ, რა სამუშაოც ჩაატარეთ და როგორი იყო თქვა შენი მონაწილეობა კლიპის გადაღებაში? შენი მხარე, მეორე რეჟისორის ხელწერა. ო რა ვიცი, ვაყოფილი ვარ კი, რა ვიცი. ბევრი ვიშრომ, ბევრი რამე ისე არ გამოვიდა, რაც გვინდოდა, ბევრი რამე გამოვიდა. როგორ მოახერხეთ ამდენი სხვადასხვა რეჟისორის სხვადასხვა კონცეფცია, რომ ერთ კლიპად გექციათ? ა რთული არ იყო თვითონ პროცესი? ხო, აი ვიძე კიდე ბევრი ბევრს ლაპარაკობთ მაგაზე და აი რაღაცნაირად მოახერხეთ. ნიკა, მე ვიცით, შენ საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანე თქვა როგორც რეჟისორმა, ხო, ამ კლიპში. მოგვიყევი ამ სამუშაოს შესახებ. გარდა იმისა, რომ თავარი გმირი ხარ თქვა ამ კლიპის. ხო, რა ვიცი, აი მე და თემო ვიმუშავეთ ბევრი იდეაზე, ბევრი ვათრიეთ, ბევრი მოვაწყეთ. ჩვენი ხელით არის ფაქტიურად აწყობილი მთელი სეტი, რასაც ნახავ. მიშელ გონდრის ინსპირაციაზეც გითხარით? Ну, Мишель Гондри, я гони ყველა ნორმალური ადამიანი. ადამიანის მეგობარი უნდა იყოს. ისე ნიკას მოეწონა, აი ჩვენთან ტელევიზიაში არის ძველი ტექნიკის კუთხე არის, როგორც სამუზეუმო ექსპონატები და აი იქ მოეწონა რაღაცეები და პირველივე დღიდან გადამწყვეტიც ეგ აღმოჩნდა, ხო, რომ აი იქ უნდა გაკეთებულიყო ის სტუდია თუ კოსმოსური ხომალდის ნაწილი და გაამართლა. ა დღეს შეიძლება ითქვას საერთოდ, რომ კლიპების კონცეფცია ნაკლებად მნიშვნელოვანი არის და ფასდება კლიპები, რომელიც რაღაც ხარისხით გამოირჩევა, რაღაცა 3D ვიზუალიზაცია აქვს, აი რაღაც ახალი ტექნოლოგიები არის გამოყენებული, რამდენად წახვედით. შეიძლება ითქვას, რომ აი ნიკაც დაამატებს, რომ პირიქით ხარისხის, ნუ ეს ტექნიკურად არის გამოყენებული გლიჩების ეფექტი დაავადეთ, რომ ხაზი გაუსვით იმას, რომ რაღაცები ხარისხს არა აქვს მნიშვნელობა და პირიქით აი ხარვის ესთეტიკა ამას აძლიერებს, რომ ხარისხი არ არის გადამწყვეტი. ეს იანი კარგია, რომ ხარისხი არის თავი. ხარისხი არის თავი. შინა. თავი არის სიყვარული. თავად სიუჟეტი რამდენად არის, თქვათ, მისდევს პარალელურად სიმღერას და სიმღერაში ჩადებულ, თქვათ, მესიჯს. ნიკა, შეგიძლია ამაზე გიპასუხო? დიდი ბოდიში გაწყდა ხერხი. სიუჟეტის და თქვათ სიმღერაში მოცემული ტექსტის და მესიჯის თანხოდრა როგორ ხდება? ანუ არანაირი კავშირი არ. საერთოდ მე მგონი უნდა ვნახოთ ეს კლიპი. ძალიან რთული არის ეს სიტყვით აღწეროთ ეს კლიპი, მითუმეტეს. კარგი და შემდეგ უფრო გვექნება. მაყურებელმა განსაზღვროს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეს იყო ნიკა კოჩაროვი და თემო ეზუკბაია. ვნახოთ კლიპი Midnight Gold.